შეხვედრა. Трагедия მიწიდან 3 კილომეტრის სიღრმეში ჭიათურის მაღაროში გვირაბის შემოშლას მუშაებს ხერკლა ის ნანგრევებში მოყვა ადგილზე 4 სამაშველო ბრიგადა მუშაობდა რის შედეგადაც შუქრუთის მაღაროდან დაღუპული 45 წლამდე მამაკაცი ამოიყვანეს მაღაროში გვირაბი გამთენისას ჩამოიშალა და ზაზა აბრამიშვილი ქვეშ მოიყოლა ის გვირაბ გამყვანის პოზიციაზე მუშაობდა როგორც მაღაროელები ამბობენ მაღაროს შერიდან დიდი ზომის ლოდები ჩამოიშალა და ერთ-ერთი ლოდი სწორედ ზაზა აბრამიშვილს დაეცა მაღაროელები ასევე ეყვებიან რომ უბანი, რომელშიც ბრიგადა სამუშაოებს აწარმოებდა ავარიული იყო, თუმცა მაღაროს ადმინისტრაცია მუშებს მაინც ავალდებულებდა იქ მუშაობას. გამოსაკვლევია ისიც ადგილი, სადაც უბედური შემთხვევა მოხდა, რატომ იყო გადაუმაგრებელი და რატომ მუშაობდა ბრიგადა ღია სამ თომასის ქვეშ. შეპესე ჯორჯიან მანგანესში აცხადებენ, რომ მაღაროში მომხდარი შემთხვევის გამომწვევ მიზეზებზე საუბარი ჯერ ნაადრევია. კომპანიის სპეციალური მმართველი ამბობს, რომ პირველად დათვალიერებით დანაშაულის ნიშნები არ იკვეთება. მომხდარზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 240 მუხლით დაიწყო, რაც სამთო სამშენებლო ან სხვა სამუშაოების წარმოებისას უსაფრთხოების წესის დარღვევას გულისხმობს. შუქრუთის მაღაროს ნომერ პირველ უბანში საგრევზე ჩამოიქცა ჭერი და გვირაბა ერთ-ერთი გვირო გამყვანი მოყვა ჩამოგრეული მასის ქვეშ და გარდაიცვალა. შედეგიდან გამომდინარე რაღაც დარღვევა თავისთავად იგულისხმება, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ჩვენ მომეტებული საფრთხის ქვეშ მუშაობთ მაღაროელები, მაგრამ აქ რო სასიკვდილო შემთხვევები აუცილებელი იყოს ასეთ რამ მაღაროში არ არსებობს. მაღაროში მუშაობს აქ დაახლოებით 25-30 წელია მაინც და უსაფრთხოების ნომრებითაც ვარ უარცოდინებოდა ამდენ ხან ვერც მაღარო ისეთი საქმის სამუშაო ართული პირობებია ზედმეტ ნაკლებად სუყვარგან ახლა მთლად იდეალური მდგომარეობა არცაქანა არ არის კონკრეტულად ამ მაღაროზე იყო ბოლო შემოწმება დეკემბერში იყო მცირე შენ მანამდე იყო აგვისტოში დეკემბერში შეგვამოწმეს შენიშნები მოგწეს რაღაც არაფერი მნიშვნელოვანი რომელიც გამოასწორეთ და